სტეისი, ახლა ჩემი საუკეთესო მეგობარი ხარ? კი. ყველას ეტყვი, რომ ჩემი საუკეთესო მეგობარი ხარ? კი. მაგარია, ახლა სკოლაში ჩემი ყველას შეშურდება. ამაზე რატომ დავთანხმდი, რატომ უნდა ვიჯდე აქ ამ სკოლაში? ბოდიში, სტეისი? არაფერია, გააღე კარი. სტეისი, ყველაფერი კარგადაა? კი, შევიდეთ. კარგი. გამარჯობა, ბოდიში რომ დამაგვიანდა. აი ჩემი მეგობარი სტეისი მოვიდა ჩემთან ერთად. შეიძლება ამ კლასში დაჯდეს? ძალიან წყნარია. კი, შეუძლია დარჩეს, ოღონდ შენი დღიური მომეცი რომ დააგვიანე და ძალიან ჩუმად უნდა იყოს. დიანა, სად იყავი? შენი მოძებნა გადავწყვიტე. რატომ არ თქვი რომ დააგვიანებდი? დიმა, დაიჯერებ? ახალი საუკეთესო მეგობარი მყავს და ამერიკიდან არის, მაგარია არა? დიანა, ის სად იპოვე? მართლა შენი მეგობარია? არტემ, კი, არის. საუკეთესო მეგობრები ვართ სამუდამოდ და ახლა სკოლაში ჩემი ყველას შეშურდება, იმიტომ რომ ამერიკელი გოგოს მეგობარი ვარ. ჯული, ეს დაინახე? სად იპოვა დიანა? ჯიჯი, იმედია დიანა ჩვენთან მეგობრობას არ შეწყვეტს. რა ხდება? არაფერი. ძალიან კარგი, თავისუფლების ქანდაკება კი არ ვარ, ნუ მაშტერდებით. დიმა, დიანას მეგობარი მოგწონს? არა, საშინელებაა. რატომ? შეხედეთ, ის ძალიან ნათელია. ალბათ უეჭველი ამერიკიდანაა.